ნათლისღების დღესასწაულთან დაკავშირებით კლუბ აიარგოს ორგანიზებითა და ინიციატივით თბილისის ზღვაზე ყოველწლიური ტრადიციული ღონისძიება გაიმართა. კლუბის წევრებმა სანახაობრივი აქციით აღნიშნეს ნათლისღების ბრწყინვალე დღესასწაული. დღეს ჩვენ ტრადიციულად, როგორც ყოველ წელიწადს, ჩავდივართ წყალში და ამით აღვნიშნავთ ამ ბრწყინვალე დღეს. ცოტანი ვართ და უნდა გავუფრთხილდეთ ჩვენ ერს, ჩვენს სახელმწიფოს და რასაკვირველია ჩვენ ჯანმრთელობას. სრულიად საქართველოს ულოცავ ნათლისღების ბრწყინვალე დღესასწაულს. ჩვენს ქვეყანას ჭირდება როგორც სულიერად, ასევე ფიზიკურად ჯანსაღი ახალგაზრდობა, თაობა საერთოდ და აი ამ მიზანს ვემსახურებით ჩვენი კლუბი. ჯანსაღ სხეულში ჯანსაღი სულია. ესაა კლუბის წევრებისა და მათ მიერ დაგეგმილი ღონისძიებების დევიზი, რომლებსაც სურთ, რომ თავიანთი ჯანსაღი ცხოვრების წესით მაგალითი მისცენ ახალგაზრდებსა და მომავალ თაობას. გილოცავთ, რა თქმა უნდა, დღევანდელ დღეს ყველა ბედნიერად, ჯანმრთელად დასწრებოდნენ. კლუბის წევრები ყოველ დღე ამოდიან და ცურავენ. მე მაგალითად ოქტომბრის ბოლომდე, ნოემბრის დასაწყისამდე ამოვდივარ, მაგრამ ნათლისღების დღეს ყოველთვის ვახერხებ და ამოვდივარ რამოდენიმე წელია. სპორტულ გამაჯანსაღებელი კლუბი 6 წელია არსებობს და 70-მდე მოხალისეს აერთიანებს. ამ ხნის განმავლობაში მათ არაერთი ღონისძიება ჩაატარეს და მომავალშიც გეგმავენ.